몸이 나태라 달발산이 가자오. 아무 보상을 쓰다 닥스타. 아이 사마슈토 닥스타 에차로 거찬스. 코에메 히다. 세다 아지안. არ ვიცი აქ ადამიანი როგორ გადარჩა ჯერჯერობით. არავინ კომენტარს არ აკეთებს. უსაფრთხოების ბალიშიც გაშლილია და საჭეთ ძალიან ახლოს არის ავარძელთან, თუმცა ალისა სისხლის კვალი არ არის ამ ეტაპზე. საქარემინოა ჩამსხრეული და ფაქტიურად მანქანა აღარ ვარგა. ქვემეხი აქვე არის და ეხლა როგორ ჩანს აბრუნებენ იმ სატვირთო მანქანას, საიდანაც ჩამოვარდა. სამხედროები არიან აქ და ატარებენ ახლა სპეციალურ მანიპულაციებს, პატრულია მობილიზებული და საჯარისო ნაწილები.